ფაქტობრივად მუსტაფა ემირჩაბუკის მიმართ სამართლებრივი პროცედურების დაწყების დღიდან არის ამ საქმეში ჩართული და გარკვეულწილად ვამონიტორინგებთ ამ საქმეს და აი ამ ეტაპისთვის ამ ყველა პროცედურის გავლის შემდგომ, მათ შორის ტოლითა და განსახლების სამინისტროს გადაწყვეტილების შემდგომ, როდესაც მან არ მიანიჭა ტოლის სტატუსი მუსტაფა ემირჩაბუკს და მის ოჯახს, გვაქვს განცდა, რომ ხელისუფლებამ პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო და ის გეგმავს მუსტაფა ემირჩაბუკის ექსტრადირებას თურქეთში. ის რომ ხელისუფლების ერთ-ერთი შტოს წარმომადგენლობა, ანუ ტოლვილთა სამინისტრომ არ დააკმაყოფილა მისი მოთხოვნა, ეს უკვე ცალსახად ნიშნავს თქვენ